როდესაც მე ვხატავ, ისეთი მსუბუქი ხვდები, როგორც ნიავ. ხოლო როდესაც ხვალებ და ხუტავ, შემიძლია ჩემი ლამაზი საქართველო წარმოვიდგინო და შემდეგ ის დავხატო. ეს არის ხეები ტყე. მეგობრებო, ეს ლამაზი გოგონა მძიმე დიაგნოზით დაიბადა. ცერებრული დამბლა, ხერხემლის თანდაყოლილი თიაქარი, ჰიდროცეფალია. მან ხერხემალზე რამდენიმე ოპერაცია გადაიტანა. გაკეთებული აქვს თავის შუმტირება, არ შეუძლია დამოუკიდებლად გადაადგილება. მოდით ვაჩუქოთ მას ჩვენი გულების სითბო და მომავლის იმედი.